ახ ეთერშია თაკო, ვაგრძელებ ჩვენს გადაცემას რადიო დუეტი თაკოსთან ერთად, ყოველს კიდევ ერთხელ ბედნიერ და მშვიდობიანი წუთების გატარებას გისურვებ. ჩვენს ჭეშმარიტად ქართულ ტალღაზე არ დაიდარდო და მსურს ახლა წარმოგიდგინოთ ჩემი გადაცემის რიგით მეორე სტომარი, ასე რომ ვთქვათ, ჩემი მეგობარი, ასე ვიტყოდი მე, წლების მეგობარი და არასდროს სუპერ წამყვანი და ჟურნალისტი. პირველ რიგში რაღაც ჟურნალისტობით ნუ ჩემი მდგომარეობიდან გამომდინარე მე მაპატია. რაღაცა ჯერ მეგობრობა გამახსენდა, ის წლები გამახსენდა, შემდეგ ნუ წამყვანობის მომენტი, იმიტომ რომ სტუდიაში არ დაიდარდო, სტუდიაში ვიმყოფები და ამჯერად მე წამყვანი სამფულაში ვარ წარმოდგენილი და შემდეგ უკვე ჟურნალისტობა, ეს რომ გამოვალაბაზე საკუთარი თავი. და შენ ამბობ რომ ლაპარაკი არ შემიძლია. სტუმარი არის ბესო, ჩუბინიძე როგორ. საღამოშუდობისაც ვიფასო რადიოსანო, მოგესალმებით ეთერშია გადაცემა თაკოსთან ერთად, მე ახლა ჟურნალისტი ბესო ჩუბინძე და ამჯერად რადიოში ვუშაობ ხოლმე, როგორ თქვი, სამშაბათი ხუთშაბათი პარასკევი შაბათი კვირა. ხო, რომ დიდი მადლობა მოწვევისთვის. პირიქით მადლობა შენ. მადლობა, იმიტომ რომ ყოველთვის მიხარია ძველ მეგობრებთან. ესე გერდით შინო. მეც ბესო, მეც ძალიან მიხარია, აი ადრე როცა მე მღეროდი, აი პირველ მეგას დავესწარი, პირველ მეგას დავესწარი, ხომ ასე? მე-20 საუკუნეში 1999 წელს ჩვენ მეგაზე აუცილებლად ვისაუბრებთ. ჯერ მაინტერესებს რა ხდება შენსკენ, კარგი და საინტერესო. პრინციპში უკვე თემა შე თვითონვე წამოჭრი. რა შესაქმეცი, აი ხა მე ამ თვითში ვათვალიერებ ერთ-ერთ ჟურნალს და ძალიან გული მწყდება, რომ აი ამ ჟურნალში არის რამდენიმე ჩემთვის ძალიან კარგი მეგობრის და ძველი მეგობრის დავარქვათ სტატიები, ინტერვიუები ამათთან და აი კითხულობ მაგალითად სიტყვაზე ნინას წყლიელაშვილის იმ მასალა მიშა საკაშთან სექსი არ მქონია თორე ვიტყოდიო არის 1012 აგერ არის ვერიკო ტურაშვილის ინტერვიუ რომელიც წერსო შვილს საყვარელი მამაკაცისგან ვარჩე მე კიდე რაღაცა მოკლედა აი ეს ისტორია ხა საყვარელი ადამიანის შვილი რო გაჩნო არა მაცა ხალო დაიცა სხვა რამეს ანუ იდეაში არავინ არსად არ საუბრობს თავის შემოქმედებაზე თავის ხელოვნებაზე ბაზე რა კლიპი ჩაწერა? აი, რისი ბრალია? ალბათ, იმიტომ რომ ხალხს ეს არაინტერესებს. აპაპა, იცი ვისი ბრალია? აი, ჩვენ რო პროფესია გვაქვს, აი მაგათი ბრალია, ჩვენი კოლეგები რო ხქვიან და ჩვენი მეგობრები რო ხქვიან, აი მაგათი ბრალია, ძირითადად არის ჩვენი კოლეგების ბრალია. იცი, თან ახალი არაფერი არ იქნება, იმიტომ რომ ძალიან კარგად იქნება ჩემო თაკო. ძირითადად, ანუ იცი რატო ხდება, მე ესე ვფიქრობ, ნუ ძირითადად ყველა წუწუნებს იმაზე, რომ კონცერტები ისეთი სიხშირით აღარ იმართება, როგორც ადრე იმართებოდა. სწორედ ამიტომ ჩვენ აღარ გვაქვს აი სტიმული იმისა, რომ ახალი სიმღერა აიწეროს. აი საწავიღო მე, ეგ პრობლემაც არის. აი მე საწავიღო მე რომ კლიპი გადავიღო, ხო ეს ვიდეო სადვიმღერო და ასე შემდეგ. კი, ნუ ეს კიდე ცალკე თემაა, რომ არასდროს მუსიკალური ტელევიზია ქართული მიმდინარეობით, თორე მუსიკბოქსი გვაქვს აგერ და ფაქტია ეს მუშაობს აბსოლუტურად განსხვავებული ფორმატი, თუმცა სუბთა 100%-იანი ქართული ის. აი წარმოადგენელი აგერ. ხო, აგერ. კვაპაპარაცებს ხო და საქმე იმაშია, რომ ეგ არის ძალიან ცუდი ამბავი. რაღაცა უნდა ქნას ვიღაცამ, ვისაც ხელეც იქნება. მე ფიქრობ შენ. არა, რა არის, მე არც მე მაქვს ის რაც არ აქვს მაგალითად ხელისუფლებას. არ აქვს მაგალითად დიდი ფულის პატრონს. ეს არის კეთილინება. კეთილინება საკმაოდ ვერ აკეთებს რა სამწუხაროდ ეს კეთილინება. კეთილინება სწირდება აი საშინელი ბინძური ჭუჭყიანი ფულის მიხმარება. მე მაქვს კეთილინება, რომელიც შეიძლება ძალიან კეთილად მოახმარო ადამიანებს და აგერ 15 წელიწადზე ზურგზე მაქვს მოკიდებული ეს კეთილინება და დავატარებ აკეთიკით და დარწმუნებული ვარ ზუსტად ვიცი თან, რომ მოვა დრო და აი ეს გამზადებული სუფრა, რომელსაც ჩვენ მეგას დაჯილდოვის ცერემონიალი დახვდება იმ ადამიანებს, რომელიც საქართველოში მოვა რაღაც 10-15 წელს მერე. ვიც ჯერა ასია განვითარება ქვეყნის სტატუსი, რომ ნახოთ თქვენ ხო, ყველა სხვა ევროპული ქვეყანა ასე ვითარდება, უცე ფარაფერი არ ხდება. თავი ახლა მოვითმინოთ ჩვენ და ახლა ვიყოთ მეგობრები და აი ეს 15 წელია ეს მოთმინება, განა ესე ადვილია? მე ძალიან მიკრო, როგორ გეკადრებო? მე ძალიან მიკროს, აი შენი პოსტებიდან გამომდინარე ზოგჯერ ფიქრობ, აი როგორ შეუძლია? იცი როგორ შემიძლია? მაგას ეწირება ჩემი ჯამრთელობა, ჩემი ნერვული სისტემა და ვიღაცა მეკითხებიან ხომ, აი ხა ერთ-ერთი ტელეკომპანია ეს ხვალ იქნება ძალიან კარგი გადაცემა, ახალი ток-შოუ, რომელიც შოუ ბიზნესია პირველი. ნინო ქათამაძე მეუბნება, რომ ფესო მე შენ ასეთი აგრესიული არ მახსოვ ხარ და იქ წამ რა გამააგრესიულეს ამ სისტემ ისეთი სისტემაა, რომ აგრესიულობის გარშე აღარ გამოდის უკვე და ნევროზია ვიკიდე იმდენ ტყუილი, იმდენ ფლიდობა, იმდენ მთელი ცხოვრება ვებძი მაგ კლანურ მიმდინარეობებს და რაღაც ეგეთ. თუმცა რაღაც ცხოვრება ვერ გაგაფუჭა და ძალიან კარგი, იმიტომ რომ შეხედავთ ხარბადაგოგიასი არის ხოლმე, კი?
მე აი შენისთან ადამიანები მიმრავლო ზმერთმა ძველებს ხუმრობის გარეშე ვამობ რა გაგებით მომიცი რომლებსაც აი შეუძლიათ მოვიდნენ მარტივად უანგაროდ დაგიდგნენ გვერდ ჭაიხა ეს ასა ჩვენ საუბრობ ცნობადობის აწევას ემსახურება პრობლემის ცნობადობის აწევას ასე პრობლემის არსი იცის ვიღაცამ ხო თორე აგერ კულტურის სამინისტროში მქონა შეხვედრა დღეს მერიაშიც მქონა შეხვედრა მაგრამ არ ხდება არაფერი.